თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, ჩვენი სარეკლამო ბლოკების ქრონომეტრაჟებიც იზრდება, რაც გარკვეულწილად გვახარებს, მაგრამ თქვენ ალბათ არც ისე, იმიტომ რომ უფრო კარგი იქნება რომ სარეკლამო სანამ დრო გოქს რეკლამა. სანამ დრო. კეთილი, მე შეგახსენებთ რომ აქტუალურ ბლოკებში ჩვენ წარმოგიდგენთ იმ ინფორმაციას, რომელსაც პოულობთ დღის მანძილზე ინტერნეტის მეშვეობით, ეგრეთ წოდებულ სკანირებას ვახდენთ ინტერნეტში. ეს რასაკვირველია, არა მხოლოდ ის თემებია, რომელიც საქართველოში ხდება, გარკვეულწილად საერთაშორისო ინფორმაციასაც გაცდით და მე როგორც ძველი მუსიკის მოყვარული და დღემდე მაინც მუსიკა მიყვარს და ვეძებ ყველანაირად რაღაცა განსაკუთრებულს, თუ თქვენც ასეთივე ტიპის ფანი ხართ მუსიკის, ანუ გინდათ რომ თქვენი მეგობრებისგან განსხვავებულ მუსიკას უსმენდეთ და რაღაც ახალი აღმოაჩინოთ. ჩემი რეკომენდაცია იქნება აუცილებლად ნახეთ კარიბუს, ეს არის კანადელი პროდიუსერი და მუსიკოსი, არაჩვეულებრივი მუსიკოსი. მე დარწმუნებული ვარ, ელექტრონული მუსიკის მოყვარულები იცნობენ კარიბუს შემოქმედებას ძალიან კარგად. და კარიბომ აი ესეთი გარკვეულწილად რაღაცა რეკორდი დაამყარა რამდენიმე დღის წინ, გამოაქვეყნა YouTube-ში 1000 სიმღერიანი სია. ეს არის ნაკლებად ვიდეოკლიპები, უფრო ძირითადად აუდიო მასალები, ძალიან საინტერესო კატალოგი, რომელიც ფაქტიურად ყველა, მე ურჩევდი ყველა DJ-ის რომ მოისმინოს ეს სია. მე ჯერჯერობით ჩავედი, მე მგონი 150 სიმღერა მოვისმინე, ისიც ძალიან ისე დეტალურად ვერ მოვისმინე რასაკვირველია, მაგრამ არაჩვეულებრივი კატალოგია, არქივია. არა, ძირითადად მე გეტყვი რომ 99% იმისი რაც კარიბუმ შემოგთავაზა არ იყო ჩემთვის ძირითადად უცნობი და მე მინდა უბრალოდ მაგალითისთვის მოგიყვანოთ თქვა აი როგორი ტიპის რაღაცეები შემოგთავაზა. ამ შემთხვევაში ვიზუალური მასალაც გვაქვს. ეს არის თურქი მუსიკოსი, რომელიც 70-იან წლებში იყო ძალიან პოპულარული, ბულენტ ორტაჩგილ თურმე. ასეთ ტიპის სიმღერა არის. ანუ აქ არის დაწყებული სოული, ჰიპ-ჰოპი. შევაერთებ ეხლავე კი ბატონო. აი ახლა ხო გესმით? აი ამ სიაში არის სოული, ორიენტალური მუსიკა, ჰიპ-ჰოპი, ძველი ელექტრონული მუსიკა, ფსიქოდელია, ყოველ შემთხვევაში აი ნებისმიერ რაღაცა აფრიკული მუსიკა, ასე რომ თუ გაინტერესებთ რაღაცა უცნაური ახალი სივრცეები გინდათ აღმოაჩინოთ აუცილებლად. ეს ვიდეო ცოტა არ იყოს ისეთია, როგორც ავსია. გარკვეულწილად ეს 70-იან წლების მოდა სტამბულში. მოდი ცოტა ხანი მოუსმინოთ. რა ხდებოდა 70-იანებში სტამბულში? ასეთი მოდა იყო. მე ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული ქალაქია მაინც მსოფლიოში. კეთილი, ახლა მუსიკიდან მაინც დაუბრუნდეთ ინტერაქციას. გისმენთ, ეთერში ხართ, პროგრამას ეწოდება კომუნიკატორი. ალო. გისმენთ ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო სერგი, მოგესალმები და მოგესალმები ქალბატონებს. გამარჯობა. მე ერთი ძალიან საინტერესო პრობლემა, საინტერესო კერა პრობლემა არის, რომელიც ძალიან გულს ფქენს. დიახ. ძალიან კარგი რომ შემოიღეს ის გარემოს დაბინძურების დაბინძურებაზე ჯარიმები. დიახ. მაგრამ არის ესეთი ქალაქი ჭიათურა, თუ გაგიგიათ ეგეთი ქალაქი. რასაკვირველია. და იქ არის სოფლები, რამდენიმე სოფელი, სადაც ათობით და ასობით გექტარზე ხდება ის მარგანეცის დამუშავება და გადახსნითი სამუშაოები და მუხნარი ტყე განადგურდა. ამას არანაირად არ აქვს სოფლებზე ლაპარაკობთ, შეგიძლიათ გითხრათ? ბატონო, რომელ სოფლებზე ლაპარაკობთ კონკრეტულად? ეს არის სოფელი ბურიკაური, ეს არის ზედარგანი და ეს არის სამყურაშვილები. დიახ. ეს არის სამი პატარა სოფელი, რომელიც გაერთიანებულია ერთი სარქველეთუბანის სახელით. და
ეს გააგრძელეთ ბატონო გისმენთ. და ხდება ამ სოფელში ამ ტყის მასივების განადგურება. მოჭრა და რამე კი არა, განადგურება 10 და 100 და ვინ ახდენს ამას? ვინ ახდენს? ამას ახდენს ჭიათურ მანგანუმის ტრესტი. ტრესტი? დიახ, გავსი ტრესტი არსებობს. ბოდით გადავამოწმებთ ამ ინფორმაციას ბატონო. გადავამოწმებთ, კი, გადავამოწმებთ ამ ინფორმაციას. გადავამოწმებთ და იქნებ რაღაცა უშველოთ ამ საოცარ დიდ პრობლემას. ეკოლოგიურად ხდება დასასწავლი უბედურება ეხა. ვინმეს თუ მიმართეთ თქვენ სანამ ჩვენთან დაეკავებით? არა, არა, მიმართულია ბევრისათვის. ტელევიზიაც იყო ჩამოსული თავის დროზე, არა თქვენი ოღონდ ის ამ იმედი, მაგრამ ჯერჯერობით ისეთი არაფერი ნაკურდება, ტყე, გზა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. და თვითონ ჭიათურ მანგანუმი არაფერს არ ამბობს ამასთან დაკავშირებით? არაფერს არ ამბობს, ის გადაცემული აქვს არენდაში, კერძო პირს და იმას რაენაბლებო უცხოელია, ანადგურებს როგორც უნდა. კეთილი, მოდით ჩვენ გვაქვს საშუალება რომ დაუკავშირდეთ ამ ხალხს, არ არის ეს პრობლემა. გადავამოწმებთ ამ ინფორმაციას და აუცილებლად მივხედავთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებ ტელეფონის ნომერს ხედავთ 24930 ინტერნეტში კომუნიკატორი G და რასაკვირველია Skype-ის მისამართიც გვაქვს, როგორც ხედავთ ეკრანზე, პერიოდულად ამონათება. ანუ ვიზუალური კავშირი უფრო საინტერესოა მაყურებლისთვისაც და ჩვენთვისაც. ახლა კი დაიჯესტი უნდა ვნახოთ თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.